მივაწოდეთ ჩვენი ინფორმაცია იმ პრობლემებზე, რომელიც საარჩევნო პროცესში ეს არის ადმინისტრაციული რესურსები, ეს არის სიებთან დაკავშირებული პრობლემები და ასე შემდეგ და შევთანხმდით შემდგომ თანამშრომლობაზე. შევთანხმდით იმაზე, რომ ჩვენ გვექნება ძალიან მყისიერი ურთიერთობა და თითოეული ის ფაქტი თუ კი რაიმე იქნება ჩვენი მხრიდან აღმოჩენილი ან ხარვეზიან დარღვევა, საერთაშორისო მისის მხრიდან არ დარჩება რეაგირების გარეშე.